უძლიერეს ადამიანებთან ერთად და დღეს, რა თქმა უნდა, სახელიდან მიხვდებოდით, რომ ვიღებთ დახუჭობანას. მოგესალმებით სულ ყველას. გემსვალე. ჩემი არხის გენერალური სპონსორი არის ამბასადორი ბეთი, მადლობა რომ მეხმარება ვიდეოების გადაღებაში და უღრმესი მადლობა ჯინოფერე დაის უმშვენიერესი ადგილის დათმობისთვის მართლა, აი ძალიან კარგები ხართ გულში. მონაწილეებმა უნდა დაატრიალონ ბორბალი, რომელზეც მოთავსებულია 10 სხვადასხვა დავალება. დავალებამ შეიძლება შეუშალოთ ხელი, ან პირიქით დაეხმაროს მონაწილეს. წესები როგორც გაიგეთ, ეხლა თვითონ მონაწილე მოვა, დაატრიალებს და ვნახოთ რა ამოუვა. ხო, კიდევ ერთი ჩვენთან არის ჩემი გამომწერი. გამარჯობა. მოკლედ, მოგისმინეთ, მოგენდეთ და მინდა ის გავაკეთო მაქსიმალურად, რაც თქვენ მოგწონთ და მოვიყვანე გამომწერი რა. მადლობა მოწვევისთვის. აი, მოდი შენით დავიწყოთ. ხო რა. ხელებს შეკრული. პრინცესა, პრინცესა. ხელებს შეკრული. ეს მოდი დავფაროთ ეხლა. სასაცმელი იყო მასკოტი, ეგ რო ამოგივიდეს რა. კი. აი, იგივე თავი. ჩასაცმელი. აი, რა გინდათ მეგობრებო, მიდი? ხო, რო შენ გინდა ჭყვიტინა რა. არა, არა, მე მინდა ეს. არა, არა, ქალებ დახუჭულიც არ მინდა რა. დავაი. აი, აქ უნდა მოვიდეს. არა, კვატები. ო. დააკარია. ხელი შეშლა შეიძლება? ჭყვიტინა. გამომწერთან. თქვენ ერთი ხართ. თქვენ ორნი ხართ. თქვენ ერთად იმალებით. მაგის შემდეგ ყველაზე რა. მიდი ლინა, მიდი, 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 მიდი. ჭყვიტინა! ეხა ჩემია, ეხა არა უშავს, არა უშავს. დამიჯერე, ტვინი მოგვეტყნება. ლინაკოს ამოუვიდა ჭყვიტინა თუ რას? შემიძლია გაგეცვალო. ჭყვიტინა. ჩემი ძმა ლაშა. Let's go ლაშა. მე უმიზნებ ამას. ორი და შემდეგი არის სამი. აქ. აჰა, 10 წუთში, 10 წუთში ერთხელ ისა. ერთხელ შეიცვლი ადგილს. ბაზარი არა, 10 წუთში ვიცვლი. კაი, ეხა მე ვარ. ლაშა 10 წუთში ერთხელ შეიცვლის ადგილს. ელენიკო. თვალები არ იყო, თვალები არ იყო. თვალები ვიქნებით. თარსი კატა შავი. საათ ნახევრის განმავლობაში? აკვა ისა, მომეცი. არა, მოიცა, ეს არის ახლოს, ე. არა, არა, იქით მიდის ბიჭო. იქით, შემდეგი. აა, იქით. ეს ამოვიდა. ეს შენია. რა ამოგვიდა? ნოულუკ ტრიალი. თიჩუმე. შენ მეორე ჯერ შეგიძლია ფეხებს შეკრული? ფეხებს შეკრული! ფეხებს შეკრული. მიდი მირო. მოეჭველი ამო. თვალები დამჩა, ხო? ეს არის. ეგ არის. ღადაო! ეს არის ყველაზე მაგარი. შეხვეწები რა. შენი არის დამჯდარი. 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 და რამ რუსო? შენ ძმობილო? ვარდო სახელზე სიქტივკარ ანდენგრა. არა, არა, მე აღარ უნდა დატრიალება მე ვიცი რომ რამ რუსომ მეგობრებო თქვა რომ ამ ადგილს თვალდახუჭული ვიცნობ, ზეპირად ხუთი თითი ვიცო და სპეციალურად გავაკეთეთ ერთი 700 დუბლია რო იცოდეთ ჩაწერილი რომ ამ ადამიანს ამოყვი. გავამზადეთ ჩვენი მონაწილეები. იქნება ზუსტად 15 წუთი იმისთვის რომ დაიმალოთ. მე საერთოდ ჯინოდან გავალ და ზუსტად გექნება 15 წუთი იმისთვის რომ დაიმალოთ. მზად ხართ? კი. 1 2 3, წავიდა. წამო ჩვენ გავედით. ჯერ გადავწყვიტე რომ ბუჩქებში დავიმალო რა, მაგრამ სანამ ბუჩქამდე მივალ შეიძლება აზრიც შევიცვალო. აი, ყველაზე მაგარი კაცი ქიმერა. იმდაც ვალე გულში ძმა. არ მე მიშველა. მიშველა მაგას ვიტყვი ბოლოს არ მიშველა. მაგრამ ცდილობს რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ქიმერა ახლა ჩემი თვალებია. იუთუბერები ერთმანეთს გვერდში აბა რა, დაუდექი. შეგენაცვალე. კაი ადგილი მაქვს ჩემთვის შერჩეული ძმაო. ხო? საიმედო. всё, მე შენ გენდობი. ანუ ვერაფერს ვერ ხედავ, არც ვიცი სად წავიდე, საერთოდ წარმოდგენა არა მაქვს მართლა, იმიტომ რომ ამ ხელა ფორმით სად გინდა რომ დაიმალო, არ ვიცი. მოდი ერთი GoPro-ი გადავიღოთ ბარემ რა, ვითომ ჩვენი ვლოგია. აქ დამალვა არ შემიძლია? არა, არა. შესაძლებელია ისე სხვათა შორის შესაძლებელია. მოგესალმებით. ერთად ვართ. ლაშა იმედია ერთი და იგივე ადგილას არ მივდივართ. ეს იქნება ჩაკეტილი. მიდი არ გამომაგდებენ აქედან. მეც ჩავკეტო, რომ არც იფიქრონ, რომ იქ ვინმე ავიდოდა რა. გენიალური. აუ, ნეტა სად იმალებიან ეხა ეგენი რა? წარმატებები ძმაო ჩემს ფონაში. გამოვიწერეთ ამ კაცის სახე, რადგან ბევრს შევამოწმე და დავაფასებთ ხოლმე რა. და მიალაიქეთ ვიდეო. ტერასაზე ყოფნა არ ვთქვამთ, რომ აკრძალულია, ამიტომაც დავემალები აქეთ. აი აქ წამოვწვევი. შეძლო ჩამომივიდა. ეს გადაწიე. ჩემი კაი, რა ხდება? აქ შემოვწვერით. საბოლოოდ. ჩვენ აქ ვართ, ჩვენ წევართ. ჩვენ წევართ ეხლა. ზემოთ ცა რა ვაპაზი? ზემოთ ცა, ვა, პრობლემა. ოკეი. პროსტა მე ცოლი მყავს ხო იცი? რომანტიკა რაღაცები დაივიწყე აქ. არა, არა. საათ ნახევარში რაღაცას მოვრიგდები. აი, 4-5 გავიდა. აა, მაინც გაქვს იმედები? ცუდი ამბავი მაქვს, ესე იგი ერთი 10 წუთია ვიღებ. არაფერი არ გადაიღო, ხო არ გადაო. რა ძალიან კაი შეფარული ადგილია რა რეალურად და მე თან 10 წუთში ერთხელ უნდა ვიმოძრაო რა. ჩემი კარგად არის. გადაწყვეტ რომ კარგად შევიმალები ლიჟ შენი რაღაცეები არ ილაგოს და საკმარისი ადგილი იყოს. ამას ისე დავაფენ. ამას შემოვწევ შეგ და ეგ არის იდეალური დასამალი ადგილი. მშვენიერი ხიდი მაქვს. კაცოები აქ საგასმენია. ძალიან მაგარია. მადლობა დიდი. დრო ამოიწურა და ეხლა შევდივართ. სო, ყველამ დასტური მომცა. სო, დავწერე რომ ვიწყებთ. ბიჭო, აი აქ ხო არ აუ რა მაგარია, ძალიან მაგრა ასწორებს ბიჭო. შეიძლება აქ ვერ იქნებ დამალულები, იმიტომ რომ დავიწყოთ მარცხენა მხრიდან. აი ამ ბალიშებში ვნახოთ. ვიპოვე. ვინ იპოვე? ვიპოვეთ, მეჭკელი აქ არის ვიღაც თავთავ რაღაცა. არა? არ ვიცი მე მგონი აქ არავინ არ არის. ვა, ძალიან გამიკვირდა აქ რო არავინ არ არის. მეჭველი ვი. ლაშა იცვლის 10 წუთში ერთხელ ადგილს მართალია. თუ გინდა ჩვენნაირი მაისურები შენც, დააწერო ან დაახატო ნებისმიერი რამ მაისურს, რაც გსურს, შეგიძლია მიმართო მაისური ჯიში. გადაო ბიჭო, ესე ძალიან თუ გვიჭირს, ჩვენ საათ ნახევარში მან შესასვლელია? კაი, დაკეტილია, წავა. ო ბიჭო. გეგა აქ ხარ? არ არის აქ გეგა. მე მომესდი თავს ველოდი, ძველ სიმღერებს შენ გიმღეროდი. შენ მქონდა ველო სიზმრებს ვეფერებოდი. შენი გაცნობის საღამოა, გაცნობები ძაღამოა. შენ გიმღერი სახე ახლოს შენი დროა. წამო აქეთ შევიდეთ. სად არიან? მიწევს, მაგრამ. ოპა! აბა ვიპოვე! აუ ცუდად ვარ. გეგა ვიპოვეთ. გამოდი, გამოდი გეგა. უილავიშ რომ მე და ხო. მოდი ჩამოგართო ხელი, ჩემი ძმა ხარ. გაიხარე. სო შეგიძლია მოიხსნა ეგ თუ შეძლებ და ჩვენ წავედით მოვძებნოთ შემდეგი. აუ არა და არ მინდოდა მან რომ შემომეხედა. არა. გამარჯობა. აქ ვინმე ხო არ შემოსულა? ცოტა ხანი ცოტა ხანი მოგეხსენი ეს ქუდი, იმიტომ რომ იდეაში ამ ქუდით უკვე დავიმალე, ეს იყო ჩემი მისია, აგერ მიდავს ვასვენებ. თან ძალიან ცხელა, ძალიან და მესმის აქედან ეს ხმა. რაც უნდა ნაკოთ. აი მე რაღაც ხმა იყო და მე უკვე ჯობია ავდგე და გადავიწიო ტერასაზე. ვინმეს თუ სურს იქირაოს ან შეიძინოს GoPro, შეგიძლიათ მიწეროთ Facebook page-ზე, რომელიც არის აღწერაში. GoPro ჯორჯიაში არის ყველანაირი ასორტიმენტი GoPro-ს ტექნიკის, რაც კი შეიძლება შეიძინოთ ან იქირაოთ. ეს ვიდეოც, რომელსაც თქვენ სიამოვნებით უყურებთ, გადაღებულია GoPro ჯორჯიას დახმარებით. მადლობა მათ ასეთი კარგი თანამშრომლობისათვის. Oh no! გამარჯობა. როგორ ბრძანდები, ლინა ხო? მე მთელი დღე ვაყიებდი. პირველი მონაწილე გამოვაჩქარა, ეს ანუ ძალიან პროსტა შენ მოვიხედე აქ ჭოჭოტანაში და დაიწყე. Come on. ჩემთვის ვიყავი, მოვიდა თქვა, რომ ესო საეჭვოდ მოძრაობსო და საეჭვოდ მაღალი ის მქონდა აშენებული კამერების კოშკი. ძალიან ვნარობ რომ მან გავჩერდი. ელენიკო არ ვიცი სად არის, მაგრამ სადაც არის, მაქედან სურათი გამომიგზავნა და წესით ვერ უნდა იპოვონ ფოქსო, მე შენ გულშემატკივრობ, იმედია მოიგებ და რასაც მოიგებ იმას გამიყოფ. წარმატებები! იმაზე რთული ყოფილა ვიდრე მეგონა და მართლა საუკეთესო ადგილია იმისათვის, რომ თქვენს ოჯახთან ერთად მოხვიდეთ და მიიღოთ უმაღლესი ხარისხის დასვენება. აი ჯინო ფერედაისი სთავაზობს თავის მომხმარებელს 6 თვიან ულიმიტო წვდომას აკვაპარკის ყველა აუზზე 589 ლარად. რომ გამოვთვალოთ, დღეში გამოდის მიახლოებით 3 ლარი და 30 თეთრი. ამ ფასად თქვენ მიიღებთ გარე საბავშვო ზონას, პანორამული აუზი ბარით, სარელაქსაციო აუზი ჰიდრომასაჟორებით, აღმოსავლეთ ევროპაში ყველაზე მაღალი 31 მეტრიანი ტობოგანი 6 სლაიდით და სხვადასხვა სიჩქარით და უამრავი სხვა რამ. მობრძანდით ჯინო ფერედაისში. რამდენი ხანი გავიდა? დაახლოებით 1 საათი. სადაა 6-4. ლაშა იცვლის არც ერთ შერთხელ ადგილი გავიდა უკვე. უნდა დავიწყო ადგილის შეცვლა რა, ყველა ვარიანტში. ასე რომ ნელ-ნელა უნდა შევიცვალო. ცუდი მომენტია. ქიმე 9 წუთნახევარ გავიდა. უნდა წავიდე. აგერ ჩვენი ქიმე რა. წავედი და 10 წუთში ისევ გადმოვალ. ცოტა ხანი დამალეთ. აი და შეგ რო გავა მითხარით რომ ისევ იქ შევიდე რა. სად სადმე დამალეთ? შენდი მაგრამ კიდე უნდა დაიმალო? ხო. სადმე დამალეთ? ანუ იქ მერე გავიდა. იყურება? იყურება? არ გავიდე? შეამბო თქვენს ეს ადგილი უკვე? ძალიან კაი. ახლა ცოტა 10 წუთი აქ ვიქნები რა. დავაი, დავაი. აი. დავაი. ხო. -1 მონაწილე. ვინ იპოვე? ლინაკო. ოპა, ლინაკო იპოვეს. ნავზე იყავი? მე შენ გხედავ, აი. აგერ ვარ, აი მარჯვნ. უღრმესი მადლობა. გამოიწერეთ ლინას YouTube-ი თუ TikTok-ი თუ? YouTube-ი Pink ლინაკო. YouTube-ი Pink ლინაკო. აუცილებლად რა. TikTok-ზეც ლინაკოთი, მაგრამ YouTube-ზე ძალიან მაგარ სახლს ვაშენებ და მიყურეთ. მადლობა. მადლობა შენ. სადღაც იქ გაველოდები, როდის გაიმარჯვებ ჩემი მეგობარი. ჭანდაბა მეგობარო. ჭანდაბა მხანაგო. მალე თუ არ მოხვალ, ჩემით გამოვალ. ძალიან ცხელა. აქ კარგად ნახე? აუზზე აქ კარგად ნახე? აქ შანსი არაა ვინმე რო არ იყოს. რავი, მან არავინ არა, აქ ნახე და აქ ნახე? დასამალი ადგილი არ არის. შენ ძველი რა? აუ მოვიდა იმედიც. ფეხებს ხედავ. ვერ წერ მითხრეს. დაუეჭველი უთხრეს რა. რავი, იქით დგას. არა! არა, ქალმა. არ ჩავიჯო. არ ვიცი, მე აღარ მინდა თამაში. არა ძმა, ეს რა შეიძლება. ქალმა უთხრა რომ აქ წევსო ორი ბიჭიო და რა ღმერთს გეფიცები ვინმეს თუ ეტყოს. აუ ძმა. ღმერთს გეფიცებით ვინმეს თუ ეტყოს. აქ რო გავიარე წეღან დაგინახეთ. ოპერატორმა დაგვინახა. ოპერატორმა დაგვინახა. შენ უთხარი ხო სერგო? ნახე რა მაგარი არა ძმა. რა მაგარი ადგილი იყო. სავარაუდოდ ფიქრობ, რომ ლოგიკური იქნება, რომ აქეთან მხრიდან დაიწყებს ისევ. ანუ ისევ რა უკვე ძებნას. მიხვდი რას გეუბნები? საწყისში ხო დაიწყო აქედან რომ წამო დაგათვალიერებინებთ რო იცოდეთო, ვინც პირველად არის ჩემს შემთხვევაში მე პირველად ვარ აქ სადაც ვართ ჯინოში, ხო და? გეგა შევამჩნიე აქვე ქვევით პატარა აი ამბის გვერდზე რო ბუდკა ჩანს, მან ფეხებ გახსნილი დადიოდა და ნეტა რატო? როგორ გაიმსახურა ფეხების გახსნა, ძალიან მაინტერესებს. აი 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 აი. არ ვიცი ჩანს თუ არა. ნახე როგორ დაწესებს. აი შეიძლება იპოვეს მაგათ უკვე რა. აუ არ მითხრა რომ ტყუილა ამოვედი აქ. კეჩება. მე სესუსად გადავედი. მოიცა, მოიცა. მე მგონი რაღაცა გამოვრჩა. მოდი ცოტა გადავახუროთ. მე გადავწყვიტე სამშობლო გავყიდო და შენს გუნდში რომ გადმოვიდე. დავაი. გეგა გადმოდის ჩემს გუნდში. მზად ხარ? არ ვიცი, გადახვედი რა პაპა. ეგრე კეთილია, მიუღებელია ჩემთვის. ეხა არ ვიცი. არა ვიდეოს რო ნახავს ისე. მე 10 ლარს ყავარ. всё, დავაი. კაი, მი რო 10 ლარს მირიცხავს, კაროჩე. არის სნიჩი გეგა. 4 ლარი და ვეტყვი რომ იქ შემომოტი და არავინ არ იყავს. 15. 15 ლარს მიხვდის მირო და 15 ლარზე შევუთანხმდი გეგას, რომ არ უნდა გამყიდოს აქ რო. და კაროჩე ვეუბნები სენთუზას რომ ზემოთ არავინ არ იყო მეთქი. არა, ეგეთი ტიპია კაკა ეს გეგა, რომ ეხლა შეიძლება უთხრას ცენსუსას, რომ მირიანიო ვიციო სადაც არისო. და 15 ლარი შემომთავაზაო, რომ არ გაუთქვაო და 20 ლარად გამყიდის ალბათ ისევ და ამამ მე მეორე დამალოცო. ხალხო რო იცოდეთ, მე თუ გიპოვეთ, ტკბილი სიტყვებით და გემრიელად თუ დამელაპარაკებით, თუ მომთაფლავთ, კაროჩე, პირიქით თქვენ მხარეს დავიჭერ. აქედან ავთოსდებით გიჟივით, საკაიფოდ. შენ აპონი ხარ ხო? ჯარში დავინახეთ. საკაიფო. ისევ რანაირი აქ. ის გოგო კი, მაგრამ შეიძლება ვიღაცა. რა странно. ძალიან არა გიჟ, პროსტა შევიჭრით. აუ, არავინ არ არის. არ მოუტყუებია ბიჭებს. გამოდი ერთი აქ რომელი ხარ? ჩემი. ე რა გეგონა? ლაშა ვიპოვე, წეღან ვლაპარაკობდი გაგას ლაშაზე. 10 წუთში ერთხელ ადგილს იცის, მეთქი, სად უნდა გაგვეპაროს მეთქი. ვა! აი რა ბიჭებო, ვერ გადაარჩინეთ, მაინც გავტესტე რა. არა და ბიჭებო, არ არის როგორ კაროჩე. აი ერთ ფოტოს აგიხსნი ნებისმიერს თუ გამიშავ. უფროსთან გავალ. მიპოვეს მეგობრებო, სამწუხაროდ, ჩვენმა ანდრიამ გამფაქტა. არა და დაახლოებით 2-3 წუთი მქონდა დარჩენილი იმისთვის, რომ ადგილი შემეცვალა და ანუ 10 წუთის გავლასაც კი არ ველოდებოდი. აი ამ ტერიტორიას მოცილებულიყო ოღონდაც კი ქსენსუსა და ეგრევე ჩემს გულიან ადგილას გადავდიოდი, იმიტომ რომ აი თავს მოვიჭრი, რომ იქ ვერ მიპოვნიდა რა. იმენა ვერ მიპოვნიდა იქ რა. მაგრამ ნუ რას ვიზავთ? წარმატებები ქიმერას. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ქიმერას აქვს გამარჯვების ძალიან დიდი შანსი. მე მეორე მეგობრებო, ჯერ კიდევ არავინ არ რჩენილა. ალბათ ჩემ საძებნელად უკვე გამოგზავნილია ხალხი, მშობლებიც შეერთდნენ, პოლიცია, არ ვიცი რით გავუკავშირდი ამ ხალხს რა. საწყის მარაგის გვირდება, პატარა ლუქსიკი ვნახე და გავგიჟდი მგონი ხალხო. ვაფშე ამაზე კი არ უნდა დამჯდარ ვიყავი. დავწვე და ეს წკააბ რა ზემოდან. ნუ თუ გამოლის შემოიხედება იფიქრებს რომ ეს პროსტა ისაა რა რაღაცა. ხარახურა გდია რა, არ და მე ვგდივარ. ვითომ ხარახურა გავი. ჩემი days today. ძალიან ცხელა. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ბოლოს მიპოვიან, იმიტომ რომ ამხელა ტანს ვცმდეთ. რა ვიცი. მეტი სატო სულიყავი, არ ვიცი. მე მგონი ვიღაცა დავინახე. ვიღაცას ხედავ. მე მგონი რამ რუსოვა. ჩინეკე! შენც მომასწა. ბიჭო, არ დამინახე ხო შენ? კი. მოგითხრა, მე თუ მჭეხარ რო ჩაილის უცებ იმას ვიზავ რა, ლოკაციას შევცვლი მექი და ფედა უკან მოდიხარ, მეთქი რომელს დავიჭერ თავამ. არა, ძალიან ისე გაიჭირეს. ჩემი წინაპანებო. რესპექტს ძმა. იქ ცურავს ხალხი ეგერ კამერებით მირბიან. მეც მინდა, არ მინდა აბა მაგრამ წები. გავიკეტო ახლა. აი ესეთ მშვენიერ ადგილას ვართ. აქ შეგიძლიათ მოიყვანოთ თქვენი ბავშვები და მათთვისაც უმაღლესი ხარისხის გასართობებია აქაც მეგობრებო. შეგიძლიათ ოჯახით დაისვენოთ სრულყოფილად. ქიმერა შეიძლება იყოს ძალიან ადვილ ადგილად, სადაც ვერც კი წარმოიდგენს ადამიანი, რომ იყოს. აი, ვიჩქაროთ უნდა, იმიტომ რომ ზევით მხარეს გონია რომ ვიღაცა არის. არა, აქ არავინ? არაო. ვისეპარები, მირო! გავიდა საათი ნახევარი და მე ვერ შევძელი მეპოვნა მარიამი, ელენიკო ფოქსი და ქიმერა. ელენიკო ფოქსი და ქიმერა იყვნენ მიწის ქვემოთ, რაც აზრადაც არ მომსვლია რომ ჩავსულიყავი და მარიამი პირიქით მაღლა იყო და მოიგო სამმა ადამიანმა. ნელ-ნელა უკვე საათნახევარი გადის, სრულდება და საათნახევრის გასვლამდე დარჩენილია სულ რაღაც ერთი წუთი არც. თავისუფლება! მაშველებს ხე ეგ ადგილი? კამერებში მაინც ნახავდით რა, უზარმაზარი ფორმა არ ვიცი. არა, უბრალოდ რაც იწოდი ვინმესთან თუ არ სადღაც იქ იყო. ვიღაცა პრინცესას ფორმით იქნება ნახოთ მარიამი. მარიამს ტელეფონი დაუჯდა და არ იცის რომ მოვრჩით და გაიმარჯვა და ვეძებს მარიამს. გამოდი მარიამ. და ესეც დასტური, ოპა! რა, ბიჭო, აქ რა? ხო არ დავ ბიჭო. ჩემიც გაგვირა, იმიტომ რომ საათ ნახევარზე ბევრად მეტი გაგვიდა უკვე და მეც ადამიანი ვარ ამ ფორმაში. მე დავრჩი მარტო? აა, მე მოვიგე! მე რა იცი საათ ნახევარს პატიოსნად ველოდებოდი რომ დამთავრებულიყო რომ გამოვსულიყავი. სადხარ? ყველა შენ გეცედა. ტელეფონი დამჯდარი ქონდა. თან ხედავ ბიჭებს. წავედით აბა აღმოჩნდა გამარჯვებული. შენ ჩამძვრალი იყავ ქვევით? აჰა. ქვევით იყო ესე ჩამძვრალი. სათვალე მარიამ ყოჩაღ რა. სათვალე Mission completed. და მეგობრებო, ეხა მოკლედ, მოდი ერთად გამოვავლინოთ პირველ, მეორე, მესამე ადგილოსანი რა. მარიამი, ელენიკო, არ შემეშალა და ქიმერა. ჩემი აზრით. მართლა, აი ისე დაიმალნენ ცვეთში, აი ჯერ მარიამს ეძებდა ყველა, მთელი აკვაპარკი ეძებდა, დაცვები, კამერები გადაახვიეს, რომ ისე მოეძებნა და მოკლედ მთელი ამბები რა. MVP-ია კი რა. მოკლედ მარიამი მიიღებს 6 თვიან ულიმიტო აკვაპარკის ვაუჩერს ჯინო პერადაისისგან. ელენიკო ფოქსი მიიღებს ერთ თვიან ულიმიტო სპას ვაუჩერს. ჩვენი ქიმერა, მოკლედ ქიმერამ თვითონ გამოხატა ეს ინიციატივა, რომ მე არ მინდა ეგენიო, მე მინდა ბარბერშოპის ვაუჩერიო რა. ასე რომ პირველ რიგში მანდილოსნების რა. გენაცვალე. პირველ რიგში მანდილოსნები. მესამე ადგილზე გადაეცემა ბარბერშოპის და მირიანს გადაეცემა. აი, ეხა არ გინდა. მირიანსაც გადაეცემა ვაუჩერის. ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში ჩემს გენერალურ სპონსორს, მეორე რიგში ძალიან დიდი მადლობა ჯინო პერედაის, იმიტომ რომ მართლა ძალიან კარგი მასპინძლობა იყო, იმაზე მეტი დრო დამithმეს, ვიდრე დათქმული ქონდა და ძალიან დიდი მადლობა ამ ოქრო ადამიანებს, რომ მოვიდნენ, პატივი მისცეს და მიიღეს მონაწილეობა ამ ვიდეოში. ეს ყველაფერი კეთდება თქვენთვის. დაალაიქეთ აუცილებლად, თუ ეს ვიდეო სამ დღეში ავა 15,000 ლაიქზე, გპირდებით, რომ გადავიღებთ დახუჭობანას უფრო დიდ ადგილას და უფრო მეტ მონაწილესთან, ვიდრე დღეს ვიყავით. ასე რომ აუცილებლად დაალაიქეთ, გამოიწერეთ ამ მშვენიერი ადამიანების არხები, რომელიც იქნება აღწერაში და ჩემიც რა თქმა უნდა რა. კარგად.